გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ბაშარ ასადი პოზიციებს ართმობს. სირიის სამთავრობო ძალები ალეპოს უტევენ. ქალაქი დილიდან იბომბება. არის მსხვერპლი. ინტენსიური ბრძოლის ფონზე ოფიციალური მოსკოვი დასავლეთს ამბოხებულების მხარდაჭერის შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ალეპოს ქუჩებში სროლა არ წყდება. სამთავრობო ძალები დღეს დილით ფართომასშტაბიან კონტრიერიშზე გადავიდნენ. საბრძოლო მოქმედებებში ჩართულია მძიმე არტილერია და ავიაცია. შეიარაღებული დაპირისპირება დასახლებულ პუნქტებშიც მიმდინარეობს. ოპოზიციის აქტივისტების თქმით, სირიელი სამხედროები ქალაქში საკვებისა და საწვავის შეტანას ხელს უშლიან. მოსახლეობა იძულებულია ქალაქი დატოვოს. მშვიდობიანი მოქალაქეები, ვინც გასვლას ვერ ახერხებს, სარდაფებში აფარებენ თავს. ქალაქის რამდენიმე უბანს კვლავ მეამბოხეები აკონტროლებენ. საპროტესტო აქციებში მონაწილეობისთვის სამხედროებმა სამჯერ დამიჭირეს. ბოლოს კი ჩემს დასაჭერად იმის გამო მოვიდნენ, რომ არ დავიჩოქე და არ თქვი ბაშარს გაუმარჯოსო. ვერ მიპოვეს და ამიტომ მაღაზია დამიწვეს. ბაზალ ამენ, ჩვენი თავი არ უნდა დავიცვათ? ყველა სირიელი გოგო ჩემი და არის და მე მათ დავიცავ. მე და ჩემს თანამებრძოლებს მხოლოდ ღმერთის გვეშინია. ჩვენ ბოლომდე დავიცავთ ჩვენს ღირსებას. ბაშარი კი აუცილებლად დამარცხდება. ჩვენ მას ყველგან მივაგნებთ. სირიაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დღეს მორიგი განცხადება გააკეთა. სერგეი ლავროვმა სისხლის ზღვაში დასავლეთი და არაბული სახელმწიფოები დაადანაშაულა. თვეებია უკვე ვამბობთ, რომ აუცილებელია ზეწოლა. სამწუხაროდ ამის საპირისპირო ჩვენი დასავლელი პარტნიორები და სირიის მეზობელი რამდენიმე სახელმწიფო ეხმარებიან, აქეზებენ და წარმართავენ შეერაღებულ დაპირისპირებას რეჟიმის წინააღმდეგ. ამის შედეგი კი უარესი სისხლის ღრა იქნება. ოფიციალური მონაცემებით სირიაში 16 თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას 19000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ოპოზიციის მტკიცებით მსხვერპლის რაოდენობა გაცილებით მეტია. შეტაკებების ფონზე სირიაში სამთავრობო ძალებმა მეამბოხეების მიერ დატყვევებული იტალიელი მუშები გაათავისუფლეს. ამ ინფორმაციას სახელმწიფო ტელევიზია ავრცელებს. დაკავებული იტალიელები ენერგო-ტექნოლოგიების ჯგუფის კონტრაქტორები იყვნენ. ისინი ხელყუმბარებითა და კალაშნიკოვის ავტომატებით შეარაღებულმა ახალგაზრდებმა აეროპორტის გზაზე გაიტაცეს. სამთავრობო ძალებმა გაგვათავისუფლეს. სხვა შემთხვევაში ვინ იცის როდის გამოგვიშვებდნენ. ოთახში სადაც ჩვენ ვიყავით, ბევრი შეერაღებული ხალხი და იარაღიც იყო. რაც აქ ვარ, ასადის ჯარისკაცების მოქალაქეებზე ძალადობა არ მინახავს. 8 days because 8 დღის წინ ჩვენ აეროპორტისაკენ მიმავალ გზაზე გაგვიტაცეს ნიღბიანებმა. მანქანებიდან გადმოგვიყვანეს და წაგვიყვანეს უცნობ ადგილას. Realistic. ტაჯიკეთში ვითარება ისევ მწვავეა. მთიანი-ბადაშხანის ავტონომიურ ოლქში ბანდფორმირების წევრებმა პროკურატურის 5 თანამშრომელი მძევლად აიყვანეს. უკვე 6 დღეა რეგიონში ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობს. არის მსხვერპლი. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლიბ აინბეკოვის შეპყრობას ცდილობენ. ის უშიშროების სამართველოს უფროსის მკვლელობაში აიჭმიდანილი. ამერიკა და ისრაელი თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას აღრმავებს. შესაბამის კანონს ბარაკ ობამამ ხელი უკვე მოაწერა. დოკუმენტი ისრაელის ანტისარაკეტო პროგრამის დასაფინანსებლად დამატებით $70 მილიონის გამოყოფას ითვალისწინებს. კანონი შეერთებული შტატების პრეზიდენტს ასევე უფლებას აძლევს, რომ საგანგებო სიტუაციის დროს ისრაელს $400 მილიონის ღირებულების საბრძოლო მასალა გადასცეს. ისრაელის თავდაცვის უზრუნველყოფა ობამა მისი ადმინისტრაციის პრიორიტეტად დაასახელა. ექსპერტები ისრაელთან სამხედრო თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადასვლას ობამა პოლიტიკურ გადაწყვეტილებად აფასებენ, რომელიც მან მით რომის ისრაელში დაგეგმილ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე მიიღო. შეზღუდვა სანქტ-პეტერბურგში ქალაქის ცენტრში შესაძლოა მიტინგები აკრძალონ. შესაბამისი კანონპროექტი ქალაქის ადმინისტრაცია მოამზადა. დოკუმენტში მითითებულია ეგრეთ წოდებული შავი სია ქალაქის იმ ცენტრალური ქუჩებისა და მოედნების, სადაც მასობრივი თავშეყრა იკრძალება. ეს აკრძალვა მხოლოდ ხელისუფლების მიერ დაგეგმილ სხვადასხვა სადღესასწაულო ღონისძიებაზე არ გავრცელდება. ქალაქის მოსახლეობის ნაწილი მთავრობის ინიციატივას მათი უფლებების შეზღუდვად აფასებს. ავსტრალიაში გერმანელი ტურისტი გარეულმა ძაღლებმა დაკბინეს. ეროვნული პარკების დეპარტამენტის ცნობით დაზარალებულს გზაერია. შემთხვევაც სწორედ ამ დროს მოხდა. თავში დაკბენილი ტურისტი საავადმყოფოში ვერტმფრენით გადაიყვანეს. კუნძულზე ძაღლების თავდასხმა ხშირია. შარშან ერთ-ერთ ასეთ თავდასხმას 10 წლის ბავშვი ემსხვერპლა.